გაწოდა საჯარიმოში ატუხაია და სტრაფი კონტრშეტევის შანსი დინამოს კუტალია გარბის წინ ცენტრისკენ გაიქედა კარბია ეხმარებოდა ისევ კუტალია იაშვილი ჩაწოდება საჯარიმოში არეულობა ბურთი კლავ დინამოს დარჩება როგორც საჯარიმოს გარეთ რბილი პასი და ავტოგოლი გააკლდა თბილისის ლოკომოტივს ნიკა ჭანტურია მეოთხე დაიღო დემეტრე ბულისკერიას კარი ის შემთხვევითობები ხდება რა თქმა უნდა ფეხბურთში აეჭრა ბურთი ფეხიდან ლოკომოტივის ცენტრალურ მცველს და 4-0 ხდება უკვე დერბიში ანგარიში დინამოს ასარგებლოთ განმეორებით ეს ეპიზოდი იოანის ენიას ჩაწოდება და არ გამომართლა ჭანტურიას 4-0 ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯვებაა დინამოსთვის ძალიან საჭირო ვინაიდან ზედიზედ ორი მარცხის შემდეგ თან გამარჯვება